Ახლა კი მოვიდა ის დრო, როდესაც უნდა შემოგვერთეს მიხეილ ცაგარელი და რადიო იმედის მსმენელი. სანამ შემოგვერთება მიხეილ ცაგარელი, შეგახსენებთ, რომ რადიო იმედი არის რადიო, რომელსაც ყველაზე ვრცელი დაფარვის არეალი აქვს მთელ საქართველოში, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზეც კი. და ამასობაში შემოგვერთა მიხეილ ცაგარელიც, იმედს ვიტოვებთ, რომ ძალიან დადებითი და იმედის მომცემი იქნება. მოგესალმებით, შემოკარგებო, თქვენი სახეები არ მოწოვს მე, დადებითი განწყობა წინა პლანზე. რას ქვია ესეთ სახეები? კორონავირუსის გავლენა კოსმოსზე. თქვენ ისიც როგორიც არის, მაგრამ ერთ რამეს გეტყვით, რომ საქართველოს ყველაზე ნაკლებად შეეხება ეს ამბავი. ჩვენ ყველაზე მეტად აღვნიშნეთ დისციპლინირებული და ორგანიზებული ერი, გენოტიპში თუმცა ჰქონდა ეს, ქართულ ცეკვებში და სიმღერებში ეს კარგად ჩანს და უცებ გამოჩნდა, ესეც საშიშროების დროს. ყველა არის ორგანიზებული, დისციპლინირებული და დროული იყო მთავრობის და დროული იყო ექიმების მოქმედება, ამიტომ ჩვენ გაცილებით უფრო ადვილად გავივლით ამას. გვექნება პრობლემები უდავოდ მინაგითრად და გვექნება უკვე დღეიდან. რატომ? იმიტომ რომ ხვალ ჩვენ გვაქვს ახალმთვარეობა, მძიმე დღეა. დღეს 29 მთვარის მძიმე დღეა და ამიტომ გვეწყება ჩვენ აგრესიული ინფიცირების პერიოდი მთელ სამყაროში, მარტო ჩვენთან არა. ევროპას რაც უკეთეს უფრო მეტად შეეტყობა, ჩვენ შეგვეტყობა ინფიცირების რაოდენობას მოიმატებს, მაგრამ ვიმეორებ, სასიკვდილო შემთხვევები და სხვა სახის უბედურებები ჩვენ გვერდს აგვივლის და არ გვექნება ის, რაც ახლა არის ევროპაში. ამიტომ შესაძლებლობა იმის, რომ ჩვენ ოღონდ ერთი თხოვნამა კიდე ყველას მიმართ, არავით არის შიში. შიში იზიდავს ყველაზე მეტად ვირუსებს. ეს მათი მგზნობიარობის ფაქტორია, იმიტომ ვირუსი ცოცხალი არსებაა. დადებითი განწყობა, ოპტიმიზმი, ცოტა იუმორი გაურიოთ, მაგრამ პრევენცია აუცილებლად წინა პონზე. ეს იუმორისტული კუთხით ახლა ოთახს უყარს იუმორი და შემოკარგებო ესე გვერდიდან რომ შეხედოთ ახლა ამ პროცესს და ცოტა იუმორით შევურიოთ, მე მგონი იშვიათი შემთხვევა ახლა ვის მიეცემა როდისმე შესაძლებლობა რომ დივანზე წოლით ქვეყანა გადაარჩინოს. ეს შესაძლებლობა გვაქვს, ხო? მეორე, მინდა გითხრათ რომ შეიძლება სერიოზულად გაუმჯობესდეს ჩვენი დემოგრაფიული მდგომარეობა. ხალხის სახშია და ახლა ინტიმური კუთხით დაინტერესება. ჩვენს მაყურებელს ძალიან ჯერა და მინდა გთხოვოთ პირდაპირ ეთერში რომ მოუწოდოთ მათ იმისკენ რომ დარჩნენ სახლში და დარჩნენ იმედს. ჩემო კარგო, დარჩით სახლში, დემოგრაფიული პრობლემაც მოგვარდება, ბევრი საკითხი მოგვარდება, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ პირველ რიგში ჩემო კარგო, ხალხო, ესე იგი, ეხლა საჭიროა არნახული შინაგანი მობილიზება. პატივისცემა ექიმებისა და იმოვლენებისა, რაც ხდება კოსმოსში, ხდება სერიოზული ცვლილებები. ანუ ხდება მეოთხე განზომილებაში გადასვლა საზოგადოებისა, გონებრივი, ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, ველებურად ვეღარ ვიცხოვრობთ. მოდის ახალი, რატო მოვიდა ინდიგო ბავშვების თელი ჯგუფი ჩვენთან, რატო არიან ჩვენი ბავშვები არნახულად განვითარებულები, რატო გვამზადებენ ზუსტად იმისთვის, რომ გადავიდეთ მეოთხე განზომილებაში ცნობიერებისა, ჩვენ უფრო მეტად უნდა დავუახლოვდეთ უფალს, უნდა მეტად გავძლიეროთ ინტუიცია, მეტად გავერკვეთ კოსმიურ კანონებში ერთმანეთის პატივისცემა და სიყვარული ვისწავლოთ და არა მარტო სუფრაზე. ამისთვის გვამზადებენ გესმით და ამიტომ ხდება ზოგიერთი სულების წაყვანა ქვეყნიდან ისინი ვინც ამისთვის მზად არ არიან, ან არ აქვთ ის რესურსი გონებრივი. ამიტომ ხდება ეს პროცესი. კორონავირუსი იმითია სწორედ განსაკუთრებული ვერ იპოვეს. რატო ვერ იპოვეს ვაქცინა ზუსტად ამიტომ. ეს პროცესი მიმდინარეობს. ყველაზე რთული ამ კუთხით ჩვენ გვექნება ახლა აპრილის 25-მდე და ამიტომ აბსოლუტურად სწორია მთავრობის აი ეს სწორედ დადგენილება. ახლა 25 აპრილის შემდგომ დაიწყება ეს ინფიცირების შემცირება და ივნისში დასრულდება, იმიტომ რომ დაიწყო ეს პროცესი კორონავირუსი მზის და მთვარის დაბნელებების შუა, ეს არის 25 დეკემბრიდან 10 იანვრამდე და დასრულდება აუცილებლად შემდგომ მზის და მთვარის დაბნელებაზე, ეს იქნება ივნისში, ანუ ივნისის ბოლოსთვის მთლიანად. ამიტომ ეს პროცესია, რომელსაც ჩვენ უნდა გავუგოთ სწორად, საქართველოს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გადარჩება. თავარი ოპტიმიზმი, იუმორი არ დავკარგო და პრევენციული ზომები. სახლში დავრჩეთ, ერთმანეთს მოვეფეროთ, ონლაინ სისტემა ჩავრთო წინაპანს და თუ არ იცით დავეუფლოთ ამას და ვესაუბროთ ერთმანეთს ონლაინ სისტემით, საქმეც გავაკეთოთ ონლაინ სისტემით, ბევრი რაღაცა შეიძლება მოლაპარაკების წარმოება და უამრავი რაღაცის ონლაინ სისტემით. ამიტომ არ არის ეს ისეთი გამოუვალი მდგომარეობა. ცოტა ხანი მოვითმინოთ, გავაკეთოთ რაც საჭიროა და ყველაფერი კარგად იქნება. მე ამაში გარწმუნებთ. საქართველოს გადარჩება პლანეტარული ჩვენსკენ არის. ევროპა და მსოფლიოს გადარჩება უბრალოდ იქ ექნება მეტი დანაკარგები. იმიტომ რომ არასერიოზული დამოკიდებულება იტალიისა და ესპანეთისა თქვენ ხედავთ როგორ უსრულდებათ მათ. გადავიდეთ ცალკეულ ნიშნებს. მოდით ახლა ჯერ ნიშნებამდე, არა, მნიშვნელოვანი დღე გვაქვს ხვალ ახალმთვარეობა ჩემო კარგო, მით უმეტეს კირჩხიბები მძიმეთიდან ახალმთვარეობას ვერძი ზოდიაქოს ნიშანში ხდება და ვერძი აგრესიული ნიშანია მოიხსენებათ, მზე უერთდება შამთვარეს. ამიტომ ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ ეს კვირა განსაკუთრებული სიფრთხილით გავიაროთ, იმიტომ რომ მატულობს აგრესიულობა და
განსაკუთრებით მამაკაცები იქნებიან აგრესიულები, ხვალდაზე ქალებს განსაკუთრებით ყურადღება ამ კუთხით. ვერ ფლობენ თავის აგრესიას, რო იტყვიან. და პლუს ეს კვირა ეთხოვს ყურადღებას სხვადასხვა ცდუნებების, ცუდი აზრების, მოძალების, იგივე დავუშვათ სულსტრაფობის, აგრესიულობის ელემენტი ყველა ადამიანში მატულობს მეტნაკლებად. ამიტომ მაქსიმალურად დავიცვათ პარიტეტი, მაქსიმალურად დავიცვათ დიპლომატია ერთმანეთთან ურთიერთობაში, ტაქტი, სიფრთხილე და წინდახედულობა, რომ ამან არ გააძლიეროს კიდე ნეგატიური გამოვლენებები, ხო? და კიდევ ერთი მშვენი მოვლენა, ესე იგი ხვალ რასთან არის დაკავშირებული? ჩვენ გვაქვს ზუსტად შუა წერტილი, როგორც მე აღვნიშნე, აი ზამთრის მზის და მთვარის დაბნელებებსა და აი ზაფხულის მზის და მთვარის დაბნელების შორის. შუა წერტილი ნიშნავს რას? რომ ეს დღე უნდა განსაკუთრებით ხილად გავიაროთ, არავითარი ახალი საქმე, არავითარი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. უფრო მეტიც თმის შეჭრაც კი არა ისასურველი ხვალ, ხო ესე შეიძლება ნეგატიური მოვლენა იყოს და რაც თავარია უახლოეს 3 დღის განმავლობაში არაფერი არ დაგეგმოთ. თორე ეს ყველაფერი არ იმუშავებს და სულაც უკუმა დარჩით სახლში მოეფერეთ ერთმანეთს მუსიკას მოусმინეთ აგერბატონო ტელევიზორს უყურეთ იმედს უყურეთ ბევრ საინტერესო რამის გაიგებ და ასე შემდგომ ხო და დღეს კიდევ ერთი მშვენი მოვლენა პლანეტა სატურნი გადადის ტესტური სისტემა გვაქვს ჩვენ კოსმოსში გადადის 2 ივლისამდე მერწყულის ზოდიაქოში რატოა ტესტი იმიტომ რომ სატურნი მერე დაბრუნდება უკან 2 ივლისს ისევ თხის ქაში და მერე უკვე წლის ბოლოს გადავა 2 წლით მერწყულის ზოდიაქოში ჩემო კარგო ესე იგი ეს რას ნიშნავს მერწყული არის ყველაზე დემოკრატიული ნიშანი და ამიტომ ეს არის მთავრობისთვის თითოეული წევრისთვის და თითოეული ადამიანისთვის ტესტი 2 ივლისამდე აი როცა გადადის სატურნი მერწყულში აბა გავხდებით დემოკრატები შეგვიძლია დემოკრატიული პრინციპების ერთმანეთის ურთიერთგაგების და პატივისცემის გამოვლენა ეს არის მთავარი თადეოზი იყო 12 მოციქულიდან მერწყული თუ რამე ქონდა ყველაფერს ურიგებდა ადამიანს ანუ ეს არის სოციუმზე მუშაობის ადამიანებისთვის პატივისცემის და კარგის გაკეთების დრო გააკეთებს მთავრობა თითოეულ ჩვენდეგანი ამას მაშინ შემდეგი 2 წელიწადი უკვე იქნება გაცილებით უფრო წარმატებული და წინსვლის მქონე აი ეს ტესტი გვაქვს ჩვენ წინ მათ შორის სამთავრობო ტესტია ეხლა შეხება ზოდიაქოს ნიშნებს დავიწყოთ ვერძის ზოდიაქო ეხლა მისი დროა იმიტომ ზე გადავიდა ვერძის ზოდიაქოში ძალიან აქტიურები არიან ენერგიულები ინიციატივიანები ნინოს ვერ გააჩერებთ ჩვენსაც ცოტა ხანში ნახავთ როგორი ენერგიული იქნება მაგრამ პრობლემა აქვს ერთი ესე იგი ამ ენერგიისგან გამომდინარე სულ სწრაფი ხდება და იმპულსური ყველაფერი უნდა უცებ ეხლა ვერს აი ეს არ გააკეთოთ შემოკარგებო 7 ჯერ გაზომერთ ანუ ქართულად არის 100 ჯერ გაზომერთ ხო გაჩერი 7 ჯერ მაჩ პრუსული ვარიანტია და ამიტომ ამ პრინციპით ვიმოქმედოთ იმიტომ რომ იმპულსურობა გინდათ ონლაინ რეჟიმის მუშაობის დროს გინდათ ჩვეულებრივი კონტაქტის დროს არის შეცდომის ტოპასი სხვა მხრივ წარმატების ფაქტორი ყველა დონეზე გაქვთ უმაღლესი ვინ არის ყველაზე რისკიანი ამ ნიშანში რისკის ზონა მათ შორის ინფიცირების კუთხით ვისა აქვს კუროს ყუროებო ეხლა ენერგოტონუსი თქვენ გაქვთ ყველაზე დაბალი მთელი წლის განმავლობაში და მოიხსენებათ იმუნიტეტის ნაკლებობა სწორედ ვირუსისთვის არის სასურველი ამიტომ არავითარი ზედმეტი კონტაქტები თქვენ აი ვინ დარჩეს პირველ რიგში სახლში ეს არის ყურო იმიტომ ენერგოტონუსი აქვს დაბალი განწყობა აქვს ცუდი ემოციურად არასტაბილურია ეს ნიშანი ამიტომ ყველაზე მეტად თქვენ ჯობია რომ გადახვიდეთ ყოველდღიურ საქმეებში ან მეტად მით უმეტეს დივანზე წამოწვევა ყველაზე მეტად ყუროს უყვარს ხო ზარმაცი ნიშანი გაუნდარეთ მე ახლა რო ვიხსენებ, საერთოდ არავინ არ ყავს მე მგონი კურო. როგორ არ ყავთ, აგერ მიყურებთ მე. ჩემო კარგი კურო, რას ქვია არ ყავთ. სარმაცობას ნამდვილად ვერ არა, ნუ გასაგებია ახლა მე უკვე ცხოვრება ბევრი რამ ვასწავლა. ანუ მე ახლა გავიგერო თქვენ დივანზე წავლა გიყვართ ბატონო. მიყვარს, როგორ არ მიყვარს კაცო, მაგრამ სადაა მაგის დრო. თორე რეალურად ისე არა და რასებედა კუროა, ხო? იდეაში მიყვარს, კი, როგორ არა. ხო, ახლა აკენა გამომდარა, ჩემო კარგებო, ესე გაითვალისწინეთ კუროებო მაქსიმალურად ყოველდღიურ რეჟიმზე გადადით მეტად დაისვენ ზუსტად ახლა თქვენთვის არის ეს პერიოდი ამ კუთხით კარგი ტყუპებს რაც შეეხება ახლა პირველში გაითვალისწინეთ ტყუპების ენერგია მატულობს ძალიან ინტელექტუალურია ძალიან ინტერესო იდეები აქვს მაგრამ ახლა ყველამ გაითვალისწინეთ ვისაც კარგი პერიოდი გაქვთ ცოტა სხვა რეჟიმია ახლა და სხვანაირად უნდა მიესადაგოთ ესე იგი იდეების იგივე რეალიზაცია რაც თქვენ გინდათ ამ კონტაქტების დამყარება შესაძლებელია ახლა მხოლოდ ძირითადად ონლაინ რეჟიმში ამიტომ მაქსიმალურად გამეყენეთ თანამედროვე ტექნოლოგიები ონლაინ რეჟიმით შეიძლება ბიზნეს საქმიანობასაც მოგიდოთ ხელი და ბევრი საინტერესო იდეა განახორციელოთ. ოღონდ ერთი თხოვნა. ძალიან ფრთხილად იყავით ხანდაზმულ ადამიანებთან, იმიტომ რომ უტაქტო მოქმედება თქვენი მხრიდან და სიტყვიერი გამოთქმები ხანდაზმულებთან და ავტორიტეტების არ მიღება და ხელმძღვანელებთან დაპირისპირების ტენდენცია შეიძლება ძალიან ცუდად დაგისრულებო. გერჩქებებსაც შეეხება ძველი პრობლემების გადაწყვეტის დროა. ყველა სახის ძველი პრობლემა, ძველი ურთიერთობა თუ იყო გართულებული, ახლა ყველაფერი აღდგება და გადაწყდება ძალიან კარგად. ერგოტონუსი თქვენი თანდათან მცირდება, ამიტომ გაითვალისწინეთ
მით უმეტეს ხვალინდელი დღე, ახალმთვარეობა, რომელსაც ტრადიციულად მძიმედ გადაიტანს ხოლმე თქვენი ნიშანი და ამიტომ ხასიათცვალებადობამ შეიძლება ცოტა მოიმატოს. ამას მიაქცეთ ყურადღება. სხვა მხრივ, კვირა საქმიანი კუთხით საკმაოდ კარგი და პერსპექტიულია. აი, ლომი ერთ-ერთი ფავორიტია, მაგრამ რაკნას გასახანი არა აქვს. ლომს უყვარს საზოგადოების წინაშე გამოსვლა ის მოუხდება ონლაინ რეჟიმით, ამიტომ იგივე თუნდაც სხვა შორის არის დაანონსებული ონლაინით, რომ ლომი როგორც თამადა, სხვა შორის არ ვიტყვი გვარს სახელს, მაგრამ ერთ-ერთმა პიროვნებამ გამოაცხადა, რომ მოდით ვიქეიფოთ, გავაგზავნოთ კაცო ონლაინ რეჟიმით. მე მოგაწვდით კარგ იმებს, სადღეგრძელოებს და ავწიოთ ჭიქა და მიუჭახუნოთ რა მოხდა. შეიძლება ეკრანში გაახორციელეს ეს. აი კი ბატონო, შემოგარგო ყველა საქმე ონლაინ რეჟიმში მოაგვარეთ, იმიტომ რომ წარმატების შანსი ყველა დონეზე და პოპულარიზაციის შანსი გაქვთ არნახული. თან კარგი ორატორული მონაცემები და კარგი ასეთ ქარიზმა გაქვთ ახლა. ქალწულებს სხვა შორის საქმიანი კუთხით საკმაოდ კარგი პერიოდი აქვს, შეიძლება ძალიან ბევრ რამეს მიაღწიოს. მათ შორის ძალიან ორგანიზებულია, შეუპოვარიანების ყოფიანია, მომთმენია, გავეთვალისწინოთ, ამიტომ ძველი პრობლემები თუ რაიმე ქონდა, ეხლა მაგის გადაწყვეტის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, მოთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამომდინარე იმ მდგომარეობიდან, რაც ჩვენ გვაქვს, გადავიდეთ მაინც მეტად ონლაინ რეჟიმში. ყველას ვთხოვ ამას. სასწორი სხვა შორის ძალიან კარგია, წარმატებების შანსი აქვს არნახული მოგებების კუთხით. არ ვიცი ხა როგორ ითამაშებს ლატარეებში და სხვა თამაშებში, თუ ამას ონლაინში შეძლებს, მოიგებს. სხვა შორის აქვს შანსი იმისა, რომ მოაგვაროს ურთიერთობები თუ რამე პრობლემა ქონდა ოჯახის წევრებთან, ახლობლებთან, მეგობრებთან მიმართებით. სხვა შორის მეგობართა დახმარება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სასწორისთვის და სხვა შორის არაერთხელ დაეხმარებიან მას და ძალიან კარგ იდეებსაც მიაწვდიან, რაც გახდება შემდგომი მათი იდეების გენერირების და რეალიზაციის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. Ergotonus მაღალი აქვს, ამიტომ ის ნიშანი აქტიური ახლა საკმაოდ კონტაქტური. ამიტომ ონლაინის კუთხით კონტაქტები და მისი ქარიზმა არნახულად გამოჩნდება, მინდა გითხრათ. ბევრ სხვა კომპლექსურ შიდა ხასიათის შტრიხებს კარგად დამალავს ონლაინის მეშვეობით ზუსტად. რაც შეეხება მორიელს, აი ვისა კიდე რისკის ზონა. მორიელი ახლა ენერგოტონუსი დაბალი აქვს, ამიტომ ცოტა განწყობა უარესდება, გაითვალისწინეთ შემოკარგვა, ემოციურად უფრო გაღიზიანებული ხდება და შეიძლება ადვილად გადავიდეს აგრესიაზე. მათ შეიძლება მისი საფირმო შტრიხები, უკონტროლო ეჭვიანობა, სარკასტული გასლიანი გამოთქმებით ამ პირდაპირ შუბში და ასეთი ცოტა არა ტაქტიურიანად მოქმედების უნარი აქ ძაფრდება. ამიტომ შეიძლება გახდეს კონფლიქტების ერთ-ერთი მიზეზი, როგორც სახლში, ასევე სამსახურში. მორიელებო, ტაიმ-აუტი აიღეთ ცოტა ხნით. ან დაისვენეთ საერთოდ, ან ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლა ზედმეტად სხვა ადამიანებს ნუ გააღიზიანოთ თქვენი უხასიათობით. ეს ჩემი თხოვნაა და მით უმეტეს თუ განაწყენებული ხართ ვიღაცაზე, ნუ ეცდებით აქ სამაგეროს გადახდას. რაც შეეხება მშვილდოსნებს, შემოგარგოთ თქვენ, ეხა როგორც ყველას დიდი, აი, ვის უნდა მიბაძოთ? მშვილდოსნებს. ყველაზე ოპტიმისტური ნიშანი, რომელიც არასოდეს არ კარგავს ოპტიმიზმს, რაც უნდა რთული სიტუაცია კონდეს ცხოვრებაში. მით უმეტეს შემოგარგოთ, ახლა არ ვიცი ახლა როგორ განხორციელდება მშვილდოსნების ცხოვრებაში, უფრო გოდერძინდა მისმა მეგობარმა იციან, მაგრამ რომანტიკული ურთიერთობებისა და სასიყვარულო კონტაქტებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. მინდა გითხრათ და პლუს ამას დავუმატოთ ისიც, რომ ფინანსური კუთხით შეიძლება გარკვეული ურთიერთობების დამყარება ფინანსურ ორგანიზაციებთან ონლაინ რეჟიმში. კი, წარმატების შანსი არის. დღესკაც რაც შეეხება ძალიან კარგია საქმიანი კუთხით, შეიძლება ჯგუფის შექმნას იგივე ონლაინით. ოღონდ რომელიც ეს ჯგუფი იმუშავებს გარკვეული პერიოდის შემდეგ, როგორც კი სიტუაცია შეიცვლება, ოღონდ სასიკეთოდ როგორც ერთიანი ჯგუფი. მაგრამ ერთი თხოვნაა დღისკისადმი, ყველაფერი გაასაიდუმლოს. წინ ახლა არაფერი არ გახმაუროს. აი ერთ-ერთი ფავორიტი არის მერწყული. მერწყულს ახლა შეუძლია საზოგადოებასაც მიმართოს და მიმართოს ხელმძღვანელ პირებს ძალიან საინტერესო ინოვაციური წინადადებებით, რომელიც იქნება დაკმაყოფილებელი. ამიტომ შანსები წარმატებისა, შემოქმედებითი განვითარებისა, მეგობრული თანადგომისა და ბევრი სხვა წარმატებისა აშკარად გაქვს. შემოკარგო ტონუსი მატულობს, განწყობა დადებითია, ახლა ერთ-ერთი შენი დროა მინდა თქვა. თევზებს თხოვ, ესე იგი მაქსიმალურ ყურადღებას და სიფრთხილეს და ტონუსი კლებულობს, მაგრამ წარმატების შანსი ჯერ არის. აქ სხვა შორის მეგობრებიც დაეხმარებიან, დროულად აუდგებიან გვერდით, ამიტომ შემოქმედებით ინჭის უნარის, წარმატებული მოქმედების უნარი აქვთ, საქმიანი შესაძლებლობა, უნდა ყველაფერი ონლაინ რეჟიმში გადადის, ინტუიცია მძაფრია და ზუსტად აძლევს არჩევანის შესაძლებლობას, თან ძალიან დიპლომატიური ხდება ეს ნიშანი და ძალიან არტისტული. მაგრამ ერთი თხოვნა ენერგოტონუსი კლებულობს. არ გაცივლეთ. ეცადეთ მოუაროთ საკუთარ თავს ჯანმრთელობას და მოვერიდოთ ყველა სახის ინფიცირების ადგილებს. თქვენ გაფრთხილებული ხართ, ანუ უკვე შეიარაღებული ხართ, წარმატებული კვირა ყოფილიყოს ყველასთვის და კიდევ ერთხელ გთხოვთ მაქსიმალურად პრევენციის ზონები გამოვიყენოთ, დავრჩეთ სახლში და დადებითი განწყობით შევხვდეთ იუმორით ცოტა მეტად ყოველივე ამას. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ თქვენს და ჩვენს მოყურებელსაც და ჩვენ თავებს.